ამ ყოველფრის ფონზე მიხეილ სააკაშვილი მიმართავს ნიკამელიას. და მიშარი ციხეში. კი, და ციხიდან მიმართავს აი ამის ფონზე მიხეილ სააკაშვილი ნიკამელიას. ახლა ყველა ქალაქში სადაც მეორე ტურია, 2018 წლის მეორე ტურის მსგავსად აღარ უნდა მოიშვან, პირიქით ძლიერ შეტევაზე უნდა წავიდნენ და ყველა ოპოზიციური და ჯანსაღი ძალა უნდა გაერთიანდეს მიმართოს ნიკას და ამხნევებს. წინ ციხიდან ასეუბნება, ალბათ უნდა დაამატოს ბოლოში. ესეც მოიქცეს, თორემ დაუმატებთ კიდევ სხვა მუხლებს. მადლობა, მიუღორებთ. მადლობა, ძალიან მადლობა და წარმ